ამისი ახსნა თქვა ბოლომდე მეც კიდე ბოლომდე არ შემიძლია ახსნა ეხლა და ჩამოვაყალიბო, მაგრამ ამისი ახსნა მაინც ერთადერთი არის ის, რომ სამშობლოს იქ სადაც გაიზარდე, სადაც დაიბადე, სადაც შენი მეგობრები არიან, სადაც შენი მშობლები არიან, სადაც შენნაირი ხალხი ცხოვრობს და მე ვერ შევძელი წასვლა ამ მიზეზით. რასაც დღეს ვაცნობიერებთ, რომ მე ვიყავი ღარიბ ოჯახში და ჩემი სოფელი იყო ძალიან ღარიბი, ამის წარმოდგენა მე არ მქონდა ბავშვობაში. მე ვთქვათ 2 წლიდან თუ როგორც ფეხი ავიდი, უმეტესი დრო ფეხში შველი დავრბოდი და სულაც არ მქონდა იმის განცდა, რომ მე ვიყავი ღარიბი ან ცუდი, მე თავისთავად თავისუფლად ვიზრდებოდი და ძალიან მეყვარდა ჩემი ბავშვობა. სოფელი ვარ წამოსული, ასეთი გრახა სოფელი და ასეთი ღატაკი სოფელი არ მინახავს შვილო. დიდარი ღარიბი სხვათაშორის ჩემი სოფელი ერთნაირად ცხოვრობდით ყველანი და ეს განცდა, რომ ჩემი სოფელი იყო ღარიბი, რომელიც მიგვიან გავიგე, როდესაც გავიზარდე და უკვე დიდი ვიყავი და როდესაც უკვე თბილისში ჩამოვედი უბრალოდ სკოლა როდესაც დავამთავრე. მანამდე მსგავსი განცდა არ მქონდა მე და არ ქონიათ არჩევს მეგობრებს. ამიტომაც ჩვენ ყველანი ერთნაირები ვიყავით და ამ ხრივ მე ახლა ხვდები დღეს რამდენად ბედნიერი ვიყავი, რომ არ იყო ეს სხვაობა და ამას ვერ ხედავდით და ამის განცდები პრაქტიკულად მე არ მქონია. ისე როგორც არ ქონიათ სხვებსაც. რამდენადაც აბსოლუტური თავისუფლება მქონდა, დედა მყავდა გვერდით. დედის გვერდით ვიყავი და საერთოდ ბავშვი ყოველთვის ძლიერია, როდესაც დედა ახლოს აყავს. ჩვენი ოჯახი ნორმალური იყო, საშუალო გლეხად ცხოვრობდით და გავზარდე 5 შვილი. ამოვიდა ყველანი კარგები, 2 გოგო და 3 ბიჭი. 3 წლიდან მე უკვე შრომას ვეწევოდი, თქვა 4 წლიდან უკვე ბატებს წევსავდი ან რაღაცა ესეც ოჯახური დატვირთვა მქონდა უკვე 5-დან აუცილებლად უკვე რაღაცას წევსავდი და ესე შემდეგ. ძირითადი ყველაზე კარგი რაც იყო და რაც მომცა ჩემო ოჯახმაც და მსოფელმაც ეს იყო, რომ შრომა იყო ბუნებრივი პროცესი. მე და ისწავლა წავიდა სტუდენტი გახდა. დედა იმისი წყალობდა, იმაშობდა, უწყობდა ხელს. მოვიდოდი გაკვეთილებს გავაკეთებდი სასწრაფოდ. იმის შემდგომ სათამაშოდ ან ოჯახს ვახმარებოდი, როგორც მოხდება. სათამაშოები ბავშვობაში სხვათაშორის ჩვენი თუ გავაკეთებთ რამეს, თორე დასაშლელი სათამაშო რომ იმას მაღაზიიდან სათამაშო მოეთან და ეღირნა ესეთი რამე ჩვენ არც მახსოვს არცეთი შემთხვევა რომ სათამაშოები ჩვენით რაღაც ურიკებს ვაკეთებდით. ჩემი ძმა იყო მაგარი, პრინციპში მე არ ვიყავი ესეთი. მე დამთავრდა საშუალო სკოლა, წავიდა თბილისში ჩაბარო უნივერსიტეტში. თან მუშაობდა და სასწავლობდა. რაც შეიძლებოდა ეხმარებოდი მეც, მაგრამ მონაწილეობრივი ვიყავი ჩემ შვილებს, მე არ მქონდა საშუალება რომ მე იმასთან სანახავად. დაბადების დღე ჩვენ სოფელში არ იყო ცნება საერთოდ. არის ბავშვი არ იყო ბავშვი ვინ გადაგიხდა დაბადების დღეს და საერთოდ არ ვიცოდი ბავშვმა რომ დაბადების დღე არსებობდა ესეთი რომ მეზედაც უნდა დღესასწაული ყოფილიყო. არც ერთ შობილს ამის საშუალება არ ჰქონდა და შესაბამისად ეს არ ფიქსირდებოდა. სკოლაში წიგნებს იქ არავინ არ დაგაძალებდა, შემდგომ გეშრომა რომ ოჯახს დახმარებოდი. არ იყო ჩემს ოჯახში ესეთი განცდა. ძირითადად იყო რომ ოჯახი იყო გაჭირებული და ყველას უნდა ეშრომა რომ შემოდგომამდე თავი გაგვეტანა. ქარხანაში დამლაგებლად მოვეწყო მაშინ ყველაზე დაბალკვალიფიციური რაც იყო შრომა. პირველ ხელფასი ავიღე მე მგონი 70 მანეთი, ეს იყო ძალიან დაბალი ხელფასი და იმიტომ ვერავის ვერ ამაგრებდნენ. ქარხანაში და იმ ცეხში არავინ არ მუშაობდა, მძიმე სამუშაო იყო, ეს იყო სახარატო საამქრო, სადაც უნდა დამელაგებია მე აერკინას, როდესაც ჩარხავენ და თლიან და იქნა რაღაც დროშკები ცვივა. ძალიან ძნელი მოსაგროვებელია და ძალიან მძიმეა. კაჩკაზე როდესაც ხვიდი ამას ურიკაზე, რითაც გამქონდა. 70 მანეთი, მაგრამ პარალელურად მე უკვე დავიწყე სწავლა ძალიან სწრაფად იქ პროფესიის, ჩარხი ავითვისე და აი მე ვიგრძენი რეალურად ფული ვიგრძენი, როდესაც 3-4 თვის შემდეგ მე მოახერხე საოცრება. რომ ძალიან რთული პროფესია ვისწავლე ისე რომ თანაც არავის არ უსწავლებია ჩემთვის და არავინ არ დამხმარებია, თავისუფალი დრო ვიდექი იმ ჩარხზე მაინტერესებდა და უღურებდი და უეცრად გამსინჯეს და ყველაფერი გავაკეთე და გავოცებულნი იყვნენ. აი როდესაც უკვე 200 მანეთი ავიღე ხელფასი, ეს იყო ჩემთვის ძალიან სერიოზული ხელფასი, უკვე შემეძლო ჩაცმა, ახალგაზრდა ვიყავი თქვათ ეს. და იმის შემდგომ 300 მანეთამდე ავედი ხელფასი, უკვე ეს კარგი ხელფასი იყო. ბიძინა ცხოვრობდა იქ იმ სახლში, ქონდა ნაკირავები ერთი ოთახიანი ბინა. იმიტომ რომ იქ გვერდზე იმ სახლის გვერდზე ერეკლეს მოედანზე იყო მისი ის ქარხანა, რომელიღაც ქარხანა, სადაც ბიძინა მუშაობდა, დღისით ის მუშაობდა და საღამოს სწავლობდა უნივერსიტეტის სტუდენტი იყო და 30 წელი გავიდა. ძალიან კარგად ვიცოდი ამ დროს პრაქტიკა მავდროულად, იმიტომ რომ ქარხანაში მუშაობდი. 3 წელიწადი საღამოს სწავლობდი მე, შემდგომი 3 წელიწადი გადავედი დღეზე. მაგრამ მუშაობისთვის თავი არ დამინებებია, რამდენადაც ქარხნის საერთო საცხოვრებელში ცხოვრობდი ჯერეთი და მე არავინ ჩემი დამხმარე არ იყო. შოულებს არ შეეძლოთ ქალაქში ჩემი შენა. ქალაქში ცხოვრება ძვირია. წარმოიდგინეთ თქვენ
აბსოლუტურად ტრულ სამყაროში, რუსეთში დაიწყო რაღაც ბიზნესი და გახდა რაღაცებს მიაღწია. ეს ძალიან რთულია, ნიჭიერების გარეშე ეს არ მოდის. ძალიან გონიერების გარეშე ეს არ მოდის. ძალიან რთულია ეს. პირველი ბიზნესი ეს კლასიკურად მოხდა ჩემს შემთხვევაში. უპროვოკაცია იწყებს მარტივით ვაჭრობით, სადაც არ ჭირდება დიდი კაპიტალი დაბანდება. და მე დავიწყო ვაჭრობით იმ პერიოდში. რუსეთში კომპიუტერიზაცია იწყებოდა, კომპიუტერების დიდი მოთხოვნილება იყო. ამ პროცესებს მე ველოდებოდი, ვაკვირდებოდი, კარგად მაკროეკონომიკა, კარგად ვიცოდი, უკვე სპეციალისტიც ვიყავი. ვიცოდი, რომ საბჭოთა კავშირი უარს ვერ იტყოდა კომპიუტერებზე და არა და ფული არ ჰქონდა. შემდგომ კომპიუტერიდან გადავედით. ტელეფონებით და ბალალაიკებს ვეძახით ორკასეტიან მაგნიტოფონებს, რომელიც ვყიდულობდით ჰონკონგიდან და იქ ჩინეთში იყო ამის ფაბრიკები. ამის შემდგომ, როდესაც $100,000 დავაგროთ, $100,000-მდე. ეს იყო კატასტროფულად დიდი ფული. რომ ეს სისტემები შექმნა შემეძლო და მართვა. ერთბაშად არ გამიცნობიერებია ეს. ნელა მოდიოდა ალბათ და ხალიფდებოდა. ქარხანაში მუშაობის პროცესში, უნივერსიტეტში მე შემდგომ ბიზნესი დავიწყე და უფრო გვიან ახლა პოლიტიკაში ვარ. ეს არ იყო იმის მოწოდება, რომ მე მდიდარი უნდა გავხდე და ბევრი ფული მქონდეს ეს. იყო მცდელობა იმის, რომ ელემენტარულად მე გავაცნობიერე, რომ ცოლი უნდა მოიყვანო, შვილები უნდა ხავდეს, ის უნდა არჩინო და ამის განცდა და განწყობა ქართულმა მამაკაცს გააჩნია. და ეს იყო, რომ ელემენტარული ცხოვრების პირობები შემექმნა. ჩვენი შეხვედრა ისე მოულოდნელად მოხდა. მე ვსწავლობდი დღის ფაკულტეტზე, უნივერსიტეტში, ბიოლოგიის ფაკულტეტზე. საღამოს დავდიოდი უცხოენათა ინსტიტუტში და იქ მოხდა ჩვენი შემთხვევით შეხვედრა. თავის ახლობელ სახლდა, უნდა ინგლისური ენის სწავლების კურსებზე მოეწყო და პირველი შეხვედრა იქ მოხდა. აღმოჩნდა, რომ ბევრი საერთო ნაცნობი გვყავდა, ბიძინა იცნობდა თურმე ჩემს მშობლებსაც. ჩვენ ჯვარი დავიწერეთ სვეტიცხოველში და 19 ოქტომბერს და აი მალე უკვე 21 წელი შეგვისრულდება ქორწინების. მინდოდა, რომ ბევრი შვილების დედა ყოფილიყავი. მართალია ბიძინას დედას ვერ ვაჯობებ და 5 შვილი არ მყავს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ მე ძალიან კარგი ბავშვები მყავს და ბედნიერი დედა ვარ. ჩემი აზრით ყველასთვის ოჯახს უნდა ქონდეს უდიდესი ადგილი და ეს არის ჩემთვისაც ესეა. ოჯახია ჩემთვის ყველაფერი. ოჯახია ჩემთვის ძირითადი მიზანის და ძირითადი ადგილის და ძირითადი ოცნებაც და ყველაფერი ჩემთვის არის ოჯახი, რა თქმა უნდა. ჩემი მეუღლეა ყველაზე დიდი მეგობარი ჩემთვის. ჩემი შვილები არის ჩემთვის ყველაზე დიდი ზრუნვის საგანი და ყველაზე საყვარელი ადგილი ჩემთვის არის, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი ერთად. მე მახსოვს ერთ-ერთი, ნაწილობრივ მახსოვს, ნაწილობრივ გადმოცემითაც ვიცი ძალიან ადრეული ისტორიის ყვები, მიქნეოდი ასე წლინახევრის, სიარული არ ვიცოდი იმ დროს. და მამა სამსახურში დადიოდა ხოლმე, ღამე გვიან მოდიოდა დაღლილი და მახსოვს მენატრებოდა ხოლმე და მამას ხმა რომ გავიგონე, მამა თქო დავიძახე, წამოვფრინდი, პირველად გავიარე, მაშინ გავიარე, აი ვიფრინე. მამა არის მოსიყვარულე, ძალიან ხუმარა, უყვარს ბავშვებთან თამაში და საერთოდ ძალიან კარგი ურთიერთობა აქვს შვილებთან და არ არის ესეთი კაცრი ან მომთხოვნი, თუმცა ყველაფერს თავისი ადგილი აქვს, ყველაფერი კარგად იცის, როდის მოსთხოვოს, როდის იყოს კაცრი, როდის ეხუმროს, როდის იყოს მეგობარი და ძალიან ბევრი რამის გახსენება შეიძლება. თუ მე ვერ მოვიყვან ისეთ მეუღლეს და არ მექნება ისეთი ოჯახი, რომელზეც მე ვოცნებობ, ჩავთვლი რომ ნახევრად მიცხოვრია. ხოდა ზოგადად გამიმართლა მე მშობლებში. ყოველს გვერდში მედგნენ, ანუ 4 წლიდან ვიოლინოზე შემიყვანეს, შემდეგ ფორტეპიანოზე, მე დასარტყამ ინსტრუმენტებზე და მამა პირიქით, ანუ ჩემი მშობლები ყოველთვის მეუბნეოდნენ, რომ შემოქმედება ასოცირდებოდა თავისუფლებასთან. ადამიანს როდესაც უკეთებ და თუ ეხმარები, არ შეიძლება ის დაამადლო და წამოაძახო. მაქსიმალურად უნდა მოახერხო, რომ ისე დაეხმარო, რომ ეს მისთვის არ იყოს განსაცდელი. ეს ხდება 1996 წლიდან. მას შემდეგ უამრავი საკუთრივ პროექტი განახორციელა ბატონმა მიზნიევანიშვილმა. უამრავი ეკლესია მონასტრების მშენებლობა, სკოლების მშენებლობა, 400-მდე სკოლების მშენებლობა, 500-მდე ეკლესია მონასტრისა და ისტორიული მონუმენტების რესტავრაცია მშენებლობა. თეატრების, მუზეუმების, უნივერსიტეტების მშენებლობა, მათი რესტავრაცია.
კომპიუტერიზაცია სკოლების სრული. ამას გარდა ყოველთვიურად ეხმარება უამრავ ათასობით ადამიანს. საერთოდ რასაც აკეთებდა ეს ადამიანი, აკეთებდა ჩუმად, ყველანაირი აფიშირების გარეშე და ეს კიდევ ერთხელ იმანიშნებელია იმისა თუ რამხელა სულის მატარებელი ადამიანია ბატონი ბიზნესი. Mr. Ivanishvili's philanthropy has taken on a different, it's not just philanthropy, it's taken on different forms. On the one hand, there is the kind of support for individuals, whether it's help, artists, teachers in his region, things like that, which are very personal, helping people who are in need of help at some point. But also, a big part of the state building equation in Georgia, or a significant part, has been Mr. Ivanishvili's contribution. So things like providing budget items, just money to the Georgian budget, things like providing shoes for people in the military, helping with infrastructure. That speaks to a role that he's played in rebuilding the Georgian state. მგონი საქართველოში არ არსებობს მოქალაქე, ვინც არ იცოდა ბატონ ბიძინას შესახებ, იმასთან დაკავშირებით თუ რა გააკეთა ამ ადამიანმა ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებისთვის, უამრავი სიკეთე, უამრავ ოჯახს ბედნიერება მოუტანა და ჩემთვის, როგორც ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქისთვის, ბატონი ბიძინა არის მისაბაძი ადამიანი. ძალიან იმაშება მოქმედოს იმაზე, რომ როცა არაფერი აქ არავის რა ჰქონა, არაფერი არ ჰქონა და მიტომ დაჭრიალა და მიტომ მე ვეხმარა ყველას, რა მირას ეთყვა და იმას არიქა. მე მეხმარე და მამეცი და გამიკეთო. არავინ. ჩვენ ყოველთვის გსურდა რომ დაბრუნებულიყავით ჩვენ სამშობლოში, ცდილობდით და როგორც კი შესაძლებლობა გახდა იმის რომ მოგვეცა შესაძლებლობა დაბრუნების, ეგრევე დავბრუნდით. ის დღეს არის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ბიზნესმენი მსოფლიოში. მას აბსოლუტურად არაფერი არ ჭირდებოდა ქვეყანაში ცხოვრებაში. აბსოლუტურად მას შეძლო უზრუნველად გაეგრძელებინა ცხოვრება. მის ოჯახთან, მის შვილებთან და შემდგომში შვილებთან ერთად. და ეცხოვრა აბსოლუტურად უზრუნველად ნებისმიერ ქვეყანაში. მაგრამ მან ეს არ გააკეთა და ირჩია მან ყველაზე რთული გზა, რომ შეცვალოს დღევანდელი უსამართლო ხელისუფლება და ადამიანებს დაუბრუნოს თავისუფლება. ეს ადამიანი არის სისხლით, გულით, ხორცით ქართველი ადამიანი, რომელსაც ძალიან უყვარს თავისი სამშობლო, ძალიან უყვარს თავისი ხალხი და მიიღო ეს ძალიან რთული და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ დარჩენილიყო აქ ჩვენ ქვეყანაში, სადაც დაიბადა ბატონი ბიძინა, სადაც დავიბადე მე, სადაც ცხოვრობს უამრავი ქართველი, უამრავი აზერბაიჯანი, უამრავი სომეხი ხალხი. და უბრალოდ მე პიროვნულად, მორალურად არანაირი უფლება არ მქონდა, უბრალოდ ამეგრძენებინა ჩემი საფეხბურთო კარიერა, დარჩენილიყავი იტალიაში, მეცხოვრა წყნარ და მეც მივიღე უბრალოდ ეს გადაწყვეტილება, ყოფილიყავი ამ ადამიანის გვერდით, იმიტომ ჩვენ ქვეყანას, ჩვენ ხალხს ახლა ასე ჭირდება იმის და მიუხედავად თუ ვინ რა პროფესიისა. უბრალოდ ამან მიმაღებინა ეს გადაწყვეტილება, ყოფილიყავი იქ სადაც ვარ დღეს, რა თქმა უნდა. არ იყო იოლი გადაწყვეტილება, ბევრი ვიფიქრე ამაზე, მაგრამ როდესაც საქმე ეხებოდა საქართველოს, ჩვენ ქვეყანას იმ რეალურ საშინელ სიტუაციას, რაც დღეს ქვეყანაში ხდება, იმის გამო მივიღე გადაწყვეტილება, ყოფილიყავი იქ სადაც ვარ დღეს, გუნდში, რომელსაც ქვია ქართული ოცნება და გუნდის ლიდერი, რომელიც არის ბატონი ბიძინევიჩი. What brought him into politics, I think, is a sense of duty, a sense that Georgia needed help, the country, the governance was going in the wrong direction, and that only somebody with his financial resources, his degree of commitment, and his kind of work ethic could fight against that. რატომ გადაწყვიტა ბატონი ბიძინამ პოლიტიკაში შემოსვლა? მანიც გააკეთა საკუთარი ქვეყნის გადასარჩენა. მანიც გააკეთა საკუთარი ხალხისთვის. საკუთარი შვილებისთვის, ჩვენი შვილებისთვის. საკუთარი მომავალი თაობისთვის. მან ძალიან კარგად იცოდა და აბსოლუტურად გააზრებული აქვს თუ რა რისკები ახლავდა მის შემოსვლას პოლიტიკაში. მიუხედავად ამისა, მან აბსოლუტურად ყველაფერი დააყენა რისკის ქვეშ. მან რისკის ქვეშ დააყენა არა მხოლოდ საკუთარი კაპიტალი, არა მხოლოდ საკუთარი ფინანსური რესურსები, არამედ საკუთარი სიცოცხლე, საკუთარი ოჯახის უსაფრთხოება. ბიძინას პოლიტიკაში მოსვლა ეს არ იყო მარტივი გადაწყვეტილება, ეს იყო მთელი ოჯახის მიერ
მომზადებული, ასე რომ ვთქვათ, აქცია. მთელი ოჯახი ვღებულობდით მონაწილეობას და ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ ბიძინას ეს გადაწყვეტილება მიიღოთ. პირველი პრესკონფერენცია ჰქონდა მამას 1 ნოემბერი იყო. და რა თქმა უნდა, ყველანი გარკვეულწილად ვღელავდით. მეგონი მამას გარდა ყველა ვღელავდით ოჯახში. არც ერთხელ არ დაუხრია თავი მამას ამ სიტუაციაში, ყველას პირიქით, ყველა მომენტში გვამხნევს, ყველა სიტუაციაში გვამხნევს. ესეც ხოთაშორის მამას ერთ-ერთი საუკეთესო თვისებაა, რომ ალბათ იქიდან გამომდინარე, რომ როგორი ცხოვრება აქვს გამოვლილი, გაჭირვება უნახავს, ბევრი სხვადასხვა ადგილას უმუშავია, აქედან გამომდინარე, ყველა ადამიანს აფასებს თავის საქმეში. აი ყველა ადამიანს მუშა დამლაგე ნებისმიერი პროფესიის ადამიანს ძალიან დიდ დაფასებას აჩვენებს ყოველთვის. ყველა საქმეს პატივისცემს, შრომის ფასი იცის. პირველივე დღიდან გაცნობიერებული ჰქონდა, რომ ამ ნაბიჯის გადადგმით ბიძინა დიდი საფრთხის ქვეშ აგდებდა თავის სიცოცხლეს, ჩვენ მომავალს და საერთოდ იმ ყოფას, რომელშიც ცხოვრობდით, მაგრამ ეს მე ერთხელ უკვე ვთქვი და გავიმეორებ, რომ ჩვენი ეს გადაწყვეტილება გამომდინარეობს ვალდებულების გრძნობიდან. ჩვენ ვალდებული ვიყავით გაგვეკეთებინა ჩვენი ქვეყნისთვის და ჩვენი ხალხისთვის ის, რისი გაკვეთებაც შეგვეძლო და მოვლენები აჩვენებს, რომ ბიძინა მართლაც რომ ღირსეული აღმოჩნდა, გაეღვიძებინა, ასე ვთქვათ, იმედგაცრუებული და მიძინებული ხალხი. ასეთი გახდა ჩვენი ბიჭი და მაგრამ სათავეში ჩემს სიცოცხლეში სულ იმას ვხვერწები ღმერთს რომ მოვიდეს ეგი და რანაირი გახდეს ჩვენი სოფელი კი არა საქართველო რაფერი გახდება მე დაინახოს თუ ყველა რომ აისი სათავეში ესე იქნება ყველა ეს ვიცი ასე მე ამ ხნისგან ძალიან კარგია და ახალგაზრდებს ეშველება და ახალგაზრდები იქნებიან კაი დროში მართლა შავ-თეთრ რეალობაში ვცხოვრობთ და მინდა რომ ყველაფერი რაღაც უფრო ფერადი იყოს. მე რო წარმოვიდგენ ხოლმე იმ დღეს, როდესაც გავიმარჯვებთ, ხო თითქოს იგივე ქუჩები იქნება და იგივე ყველაფერი, მაგრამ აი რაღაც როცა მე თვალის ხუჭა წარმოვიდგენ, რაღაცა განათებული ჩვენება ყველაფერი. აი როგორცაც ხედავთ თქვენ, როგორც გამოდის ხალხს, როგორც ხვდება, რომ ისეთივეა სახლში, ძალიან ბუნებრივი და მართალი ადამიანია. რასაც ამბობს აკეთებს. ამიტომ ქართულ ხალხს შეიძლება კონდეს იმის იმედი, რომ რასაც ბიძინა პირდება, აუცილებლად შეასრულებს. კანონის უზენაესობა, კანონი იქნება ყველასთვის ერთი, თანასწორი იქნება ყველანი კანონთან დაკავშირებით. ჩვენი მიზანია სოფლის მეურნეობის განვითარება. პირველ წელს გამოიყოფა 1 მილიარდი ამ ადამიანების დასახმარებლად იმისთვის, რომ გლეხი გაძლიერდეს. ასევე ქართული ოცნების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რაც ჩვენს პროგრამაში არის, ეს არის სამედიცინო დაზღვევა. ყველა მოქალაქეს, საქართველოს ყველა მოქალაქეს ექნება უფასო სამედიცინო დაზღვევა. ჩვენი ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიზანია ტერიტორიების დაბრუნება. თავისუფლება იყოს ყველა ადამიანის მონაპოვარი და არ საჭიროებდეს დაცვას, არ საჭიროებდეს ამისთვის ბრძოლას. ამიტომ იმედი მაქვს, რომ ჩემი შვილების თაობა უკვე იოცნებებს სხვა ღირებულებებზე, იოცნების ქვეყნის აღშენებლობაზე, განვითარებაზე და თავისუფლებაზე ბრძოლა აღარ დაჭირდება. ჩემთვის შეიძლება ითქვას, რომ აზდონზე ოცნებაც ამიხდა. ანუ მე და ჩემი მეგობრები რო საუბრობდით ყოველთვის, ერთადერთი თემა, რომელიც ტაბუდადებული იყო, შეიძლება ითქვას ქვეყნის თემა იყო, იმიტომ რომ იმდენად ცუდ მდგომარეობაში იყო ჩვენი სამშობლო, აი ფიქრისაც კი მეშინოდა ხოლმე. და ერთ-ერთი იმედი ჩემთვის, როგორც ალბათ ყველა ქართველისთვის იყო მამა ამ შემთხვევაში. ხერწები უფარს რომ ღმერთმა გაამარჯვებიოს, უფარს ხერწები სასწაულის თუ. შემიძლია ამ კუთხით გავაღრმავ, რომ სამშობლოს ქვეყანას ამას ყველაფერს დიდი მნიშვნელობა ქონია და მე ვერ შევძელი წასვლა ამ მიზეზით. ჩემი წასვლა ყველფასი იყო სამშობლოზე უარის თქმის, რამდენადაც ვიცოდი რომ უკან აღარ დავუნდებოდი, ესენი ისეთ ქვეყანას აშენებდნენ, აქ ცხოვრება აღარ შეიძლება თავის პოლიტიკას. შემეგუა მოვედი დიდი ხნით სურს და ბლომას პასუხებ იმილით თუ რამე ვისავლე ტკივილით
საქართველოს მოყვარვარ დედის ერთა შვილი თბილისი ძველი ფილმია შეაფასე კადრები რეჟისორი გვატყუებს ხორებას საუთეთრი არ მიცნობს საცეთი გონიათ მე ტროლში ვარ სცენარის შემცვალი პუბლიკა შოქშია ყველაფერი ნამდვილი გაგება კაცობა